უზენაესი სასამართლოს ყოფილი მოსამართლე საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში დღეს გამწესრიგებელი სხდომა გაიმართა. ლალი ლაზარაშვილი საქართველოს სასამართლოების შესახებ ორგანული კანონის იმ ნორმის ბათილად ცნობას ითხოვს, რომლის თანახმადაც მოსამართლეები, რომლებსაც უფლებამოსილების ვადა 2006-2007 წლებში პირადი განცხადების საფუძველზე შეუწყდათ, ვადის ამოწურვამდე სახელმწიფო კომპენსაციას იღებენ. მოსარჩელე მხარე თვლის, რომ აღნიშნული ნორმა მსაჯულებს არათანაბარ პირობებში აყენებს. მხარეების მოსმენის შემდეგ სასამართლო კოლეგია მსჯელებს მიიღოს თუ არა საქმე არსებითად განსახილველად. Ისაგანი არის საერთო სამართლობრივი შესახებ საქართველოს ორგანული კანონის კონკრეტული ნორმა, რომლის მიხედვითაც იმ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს რომელსაც შეუწყდათ უფლებამოსილება პირადი განცხადებით 2006 წლის 1 იანვრიდან 2007 წლის 1 იანვრამდე და დაენიშნათ სახელმწიფო სტიპენდია ხელფას სრული ოდენობით, იმ ვადით, რა ვადითაც უნდა განახორციელებინათ მათ საკუთარი სამოსამართლო საქმიანობა, უნარჩუნდებათ ეს სახელმწიფო სტიპენდია საქართველოს უზენაეს სასამართლოს მოქმედი მოსამართლეების შრომის ანაზღაურების ყოველთვიური ცვლილების შესაბამისად.